ჩვენი გზავნა უნდა იყოს, რომ ეს არის ადგილი, ქვეყანა, ადგილში რეგიონს გულისხმობ და ჩვენი სახელმწიფო საქართველო, რომელიც საკმანძო იქნება თავისუფალი სამყაროს, კერძოდ შეერთებული შტატების ინტერესებისთვის იმ სივრცესთან დაპირისპირებაში, რასაც რუსეთი, ირანი და ჩინეთი წარმოადგენს. ხო, ეს უნდა იყოს ჩვენი არგუმენტი. და რომ ამ ამოცანის შესრულებისთვის, რაც ჩვენი ეროვნული ინტერესია, რომ ჩვენ ქვეყანა გვიყვარს ყოველგვარი წინაპირობების გარეშე და არგუმენტების, მაგრამ ამერიკის შეერთებული ამას ხელს უშლის ის რეჟიმი, რომელიც შიგნით ქმნის კრიზისს, აფეთქების ზღვარზე მიყავს ქვეყანა თავისი ნაბიჯებით, რომელიც თანამშრომლობს რუსეთთან და მის მოკავშირეებთან რეგიონში, ჩინეთს მაგალითები, რაც გიორგი მოიყვანა ანაკლიაზე და არა მარტო ირანთან დაკავშირებით, არა მარტო ჟესტები, არამედ უფრო საფათო ღრმა ნაბიჯები თანამშრომლობისა, რისი წინაპირობებიც არსებობს, ეხლა არ გვაქვს დრო ამაზე საუბრის. ყველა ეს არგუმენტი უნდა გამოვიყენოთ ორივე ერთად. ანუ მარტო ის კი არ გვინდა ცუდი მთავრობა ყავს, ეხლა მე რა ცუდი მთავრობა ყავს, ნუ მიხედე შენ, ან მარტო ის არგუმენტი რომ დემოკრატიის მხარეჭერა არ არის საკმარისი. ეგეც უნდა იყოს, ანუ მორალურად რო სწორ მხარეზე ვართ, მაგრამ პრაგმატული ეს უნდა იყოს ჩვენი გზავნილი. უკრაინის.